Zombie Apocalypse. Hello, sastavi moge salut, kholas megovrebo. Mogle traditsionat დღეს მომდევნო PUBG-ს სერიით შემოგიერთებით. სანამ დავიწყებდეთ ვიდეოს, გეტყვით წინა ვიდეოს პირველი კომენტარის ავტორი არის კენო, რომელმაც უბრალოდ დაწერა ერთი, ანუ პირველი ვარო. და თხოვნა მიქნება სასტავი, ან უბრალოდ ამ ერთიანის დაწერას რამე ფრაზა რო დაწეროთ, ან რამე რო დაწეროთ რამე, ჯობია ყოველთვის სასტავი იმედია გაითვალისწინებთ. ასევე სანამ დავიწყებდეთ, თხოვნა მექნება სასტავი, ინსტაგრამის ლინკი იქნება ამ ვიდეოს აღწერაში და უმორჩილესად გთხოვთ რომ გადმოხვიდეთ და დამაფოლოვოთ ინსტაგრამზე სასტავი. ახლა კი რა ხდებათ, გადავიდეთ უშუალოდ ვიდეოზე. მოგლეთ მეგობრებო, დაგვემატა ახალი ლაკი სპინი. აი ეს ნახავდით ალბათ, ბევრი ნახავდით დარწმუნებული ვარ, მაგრამ ბევრმა შეიძლება არც გინახავთ. აი აქ კუთხეში რო რაღაცა მოსაწვევის თოვლის კაცი რომ ხატი ამას რო დავაწვებით, გავხდით ამ მოსაწვევს, გვაძლევს პრემიუმის ყუთს უფასოდ სასტავი. ამიტომ იმოსგავეთ, ჩაუჯექით. ხო, მე ეხა აქ პატარა ოპენინგის მაგვარი რაღაცას გავაკეთებ ეხა. ესე იგი, მოგცა ივენთებში მისია, აი ეს მისიები, 10 იუსი დახარჯეთ და გვაძლევს 40%-იან ფასდაკლების ვაუჩერს და 30 იუსი დახარჯო და გვაძლევს 50%-იან ფასდაკლების ვაუჩერს. მოკლედ, რა ვშვებით ახლა ჩვენ? პირველ რიგში მე დავხარჯავ ახლა 10 იუს, ვავიღო 40%-იანი. აი, ნუ ვიცი რომ არაფერს არ დაგვიგდებს, მაგრამ რა იცი რა ხდება. კარგად გაჩერდი, ხო? გაჩერდი. პრემიუმის მასალი ერთი ცალი. კარგი, ნუ კლასიკის მასალას მაინც ჯობია. ესე იგი, შევიდეთ ივენთებში, როგორც თქვით, 40%-იანი ფასდაკლების ვაუჩერი მოგცა. მოდი ახლა ჩვენ გადავიდეთ აქ და ნუ ჩვენ უნდა დავხარჯოთ კიდევ 20-იანი, ხო? ნუ ამას მე უფასო დავატრიალებ. კარგი, აი მას 60-იანს მე დავატრიალებ, ახლა 60-იანს დავატრიალებ 20 იუსად და წესით უნდა შეგვისრულდეს ის მისია. რამეზე? 10 კლასიკის მასალი მოგცა, ნუ ერთი პრემიუმ კლასიკის ყუთი ავიღეთ და გადავამოწმოთ, ისე უნდა მოეცა 50%-იანიც, კი ბატონო. 50%-იანიც გვაქვს. დაუბრუნდეთ და უკვე ამას არა, მაგრამ აი ამას დავატრიალებ ახლა უფასოდ. და იმედია 25 სილვერს არ დაგვიგდებს მაინც. უფასოდ ვატრიალებ სასტავი. დავიდა. აუ, სილვერთან მიდის. არა. აი კიდე კლასიკის 11 ისა 8 მასალი. სამწუხაროა, ნუ ეს ჩანთა მე მაქვს, ესე რომ დაიგდო ძალიან გამიტყდებოდა, ესეც მაქვს, ესე ძალიან გამიტყდებოდა მომენტ რომ დაიგდო, აი ეს ჩავხუტი გასწორებ და მოუხდებოდა ჩემ ზამთრის ზმანებს, ნუ ეს ხო ვაფშე ლაპარაკი 17 ამაზე, ძალიან მაგარი რაღაცებია, ნუ ეს გოგოს და აი ესეც თავრა, კარგი რაღაცებია, ვისაც გაქვთ ჩარიცხვის საშუალება და ვიცხართ დონატორები, ჩემს აზრით ამ ზამთარს ძალიან მაგრად გამოიწკიპებით, ასე რომ ვთქვათ. ნუ ესენი დიდა დარმომწოს. მიუხედავად იმისა, რომ უფრო ძვირიანებია ვიდრე ისინი. აი დაჟე ამ ჩაფხუტს მირჩევნია ის თოვლის ჩაფხუტი და ნუ რა ვიცი, ალბათ თქვენს გამეთანხმებით სასტავი. კაი, გადავხედოთ, რეები ამოვყარეთ. ესე იგი, ჩვენ მოგვიგროვდა პლუს 2 კლასიკის ყუთი. ოპენინგს ველოდებით სასტავ. გაჩვენებთ ახლა ჩემს მასალის ინვენტარს, რამდენი რა მაქვს გასახსნელი. მოდი ქვევიდან ამოყვეთ. ესე იგი, ნუ ეს 6 ყუთი მაქვს, არ გამიხსნია, ნუ ესენი 5, ეს 23, 40 საფლი მაქვს და თუ 60-მდე ვერავედი 30-ს გავხსნი, მხოლოდ 28 მაქვს პრემიუმი და 30-მდე აუცილებლად დავარ და ისე გავხსნი, სამი გარანტირებული გვექნება. 25 კლასიკი გვაქვს და ვეცდები რომ ესეც ავიყვანო 30-მდე. და კიდევ რაღაცა ყუთები გვაქვს. აი ესენი, ნუ დროებითებს შეიძლება მაგიტო არ ხვნე. აი ეს გვაქვს, ეს გვაქვს, ესენი გვაქვს. და რაღაცები იტოქში სასტავი ძალიან კარგი ოპენინგი უნდა გამოგვივიდეს საერთო ჯამში ჩემს აზრით. დაველოდოთ, პრემიუმი გამოვა მაქსიმუმ 2 დღეში. ხვალ ან ზეგუნა გამოვიდეს წესით პრემიუმი. იმედია არ ვწდები სასტავ. როგორც
ჭორების ჭორის დონეზე ვიცით, რომ გუშინ ვიცოდი და გუშინ წერო სამ დღეში უნდა გამოსულიყო. ხვალ ან ზეგ ველოდებით ახალ პრემიუმს და იმედია კიდევ დიდხანს არ გვალოდინებს. რა თქმა უნდა, თხოვნა მექნება სასტავი, თუ გინდათ ოფენინგი გაკეთდეს ჩვენ სარხზე, შეაგროვეთ ყუთები, უმეტესობას შეგროვილი გექნებათ, დარწმუნებული ვარ და მომწერეთ ინსტაგრამზე, რომ რო გინდათ ოფენინგის გაკეთება და ვეცდები, რომ ყველას გიპასუხოთ და კაი ოფენინგები მოუხოდოთ თქვენს ეკაუნტებზე. სასტავი ამიტომ იმოსგავეთ და შეაგროვეთ ბლომად ყუთები. ასევე მოდი მე აქ ხა პატარა სწავლ ოფენინგებ, მოდი ჩარაქტერში მყავს კარლო, ხო? ვორკშოპში უნდა მყავდეს კარლო. და აქ უნდა მქონდეს ყუთები და მოდი ცოტა ვერ ვითმენოთ თუ რა ხდება, ნუ რაც მნიშვნელობა არა აქვს. მოდი მე სასტავი ამ კარლოს ყუთებს გავხსნი ახლა 13-ს და მომდევნო ოფენინგზე ისედაც ბევრი ყუთები გვაქვს გასახსნელი და იმედია რამეს დაგვიგდებს. ვოისები მხოლოდ მასალი, შემდეგ ისევ მასალი, შემდეგ საერთოდ უნდა გავხსნა კიდია მასალი. კიდევ მასალა, ვოისი უფრო სწორად, ვოისი დაგვჭა 10. არა, ნაკლები უფრო. 6 დაგვჭა. სულ ვოისებს გვიგდებს. იმედია ეს რეგიო ვოისები მაინც არის. მასალა. კიდევ მასალა. და ვსიო? არა. ვოისი და ვსიო. კი ბატონო. 13-დან ამოგვიგდო მხოლოდ მასალები და ვოისები. აქ მე შემიძლია ვიყიდო რომელიმე არ შემიძლია. ნუ რას უკაცრავად, ბოდიში მოიხადეთ. არ შეგვიძლია, ანუ ამის ყიდვა მე შემიძლია, მაგრამ მენანება ამის ყიდვა. ანუ ძალიან ბევრი ის მაქვს რა დაგროვილი მასალები 278 ცალი მაქვს. აი ამის ყიდვა შემიძლია, ამისაც ამის აღარ შემიძლია. მაგრამ აი ეს მინდა ძალიან, ეს ძალიან მაგარია მეგობრებო. აი ძალიან მაგარია. იმედია ავაგროვებ, მაგრამ 40 ლეგენდარის მასალს ვერა 6 ცალი მაქვს ნამხლის განმავლობაში, როცა 278 მეორე მაქვს ამოგდებული. კარგი, დავემშვიდობეთ აკავრობასაც, დავემშვიდობეთ. გონი რომ არ გამოვა. უი, ეს რა გვაცვია? ეს რა გვაცვია? დამებრუნეთ ჩემი საახალწლოზე მანი. სადახარ, ბიჭო? დამებრუნეთ ჩემი საახალწლოზე მანი, თორე აგერ არის. ხო, ახალი ვოისები გვაქვს. Enemies ahead. ხო, არანაირი განსაკუთრებული არაფერი. Okay. Okay. Form up on me. Okay. არანაირი არაფერი. End-ის გავხსნით მერე და ნუ ძალიან ბევრნაირი ხმები მაქვს, 2 4 ხმები. ეს არის რუსული ხმები ხოთაშორის. Ищите транспорт в безопасную зону. საიდან გიყენიაო? ეს არის ივენტიდან აღებული, მეგობრებო, ივენტზე ავიღე ეს ვოისები, როიცოდეთ მაინც. მოკლედ სასტავი, ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლოდა. უღრმესი მადლობა, რომ გვიყურებთ, უღრმესი მადლობა თითოეული ლაიქისთვის, თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში და თუ ამოაგდეთ ამ სპინიდან რამე ესეც ამაინტერესებს და აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. დაელოდეთ სამომავლოდ ოფენინგები გვექნება ცვენა ყოველდღიურად, როგორც კი გამოვა ახალი პრემიუმი და ხვალ შეგახსენებთ, ხვალ ჩვენი არხი ხდება 1 წლის და ხვალისთვის უკიდევ გრანდიოზულ ვიდეოებს და სტრიმებს დაელოდეთ. მე კი სასტავი დაგემშვიდობით მომავალ ვიდეომდე.